თქვენ გაქვთ პოლინოზი, ანუ ალბათ მცენარეული მტვრის მიმართ ალერგია, იმიტომ რომ ოდესაც ამბობთ ბუსუსებს, ეს ბუსუსები უფრო მერე წამოვა, ოდესაც აი ეხლა მცენარეული მტვერია. უფრო მოგვიანებით, აი ოდესაც ჭადარი აყვავდება, მას მერე მოსდევს ამ ბუსუსების გამოფრქვევა. ყველა შემთხვევაში ზოგჯერ არის ჭეშმარიტი ალერგიული რეაქცია და მტვერზე აქვთ, ზოგჯერ კი მხოლოდ მექანიკურ გაღიზიანებაზე, ოდესაც ეს ბუსუსები უბრალოდ მექანიკურად ხდება ლორწოვანზე და ხდება გაღიზიანება. ასე თუ ისე სიმპტომები მაინც ლორწოვანი გარსის გაღიზიანება და ანტიალერგიული პრეპარატების წინასწარი მიღება პაციენტს იცავს შემდგომი სიმპტომების განვითარებისგან. ეს ანტიალერგიული პრეპარატი სახელწოდება არის როგორც სედატიური, ისე არასედატიური, მაგრამ თვით მედიკამენტი, რომელი უნდა იყოს გამოყენებული, ეს არის ალბათ ექიმთან გადასაწყვეტი პრობლემა. თუ ეს არის ჭეშმარიტი ალერგიული რეაქცია და მცენარეულ მტვერზეა და ის ყოველწლიურად მეორდება და მას ნამდვილად აქვს სეზონური ხასიათი, ალბათ ჯობია რომ სანამ ეს სეზონი დაიწყება, მოხდეს დიაგნოსტიკა, რომელ მცენარეულ მტვერზე გაქვთ ალერგია და შეიძლება პაციენტი განიკურნოს, თუ აი ამ გამოვლენილი ალერგენის აღმავალი დოზით მოხდება პაციენტის მკურნალობა. ასე რომ ალბათ რეკომენდებულია თქვენ მიმართოთ ალერგოლოგს და მასთან ერთად გადაწყვიტოთ თქვენი მომავალი ბედი, რაც შეიძლება ნამდვილად ესეთი გამოჯანსაღებით გაჯანსაღებით დასრულდეს.